იყო. პოლიტიკოსები საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმიანობაში არ უნდა ჩაერიონ. ძველი მთავრობის გუნდი მაუწყებელს ტოტალურად აკონტროლებდა და ახლაც მათი მხრიდან მსგავს მცდელობას აქვს ადგილი. აცხადებს პრემიერ-მინისტრი საზოგადოებრივ მაუწყებელზე საუბრისას. კომენტარი ბიძინა ივანიშვილმა სასტუმრო რედისონში ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის კვლევის პრეზენტაციაზე გააკეთა. პოლიტიკისგან უნდა გაიმიჯნოს ისე, რომ არ უნდა ჩაერიონ პოლიტიკოსები. ეს რაც ხდებოდა წინა ხელისუფლების პირობებში. ესენი ტოტალურად აკონტროლებდნენ, ესენი უკვე თავდნენ, მაგათი არჩეულია საბჭო. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ გასაგები ყოფილიყო ევროპისთვის და ევროპელებს ვესაუბრებოდით, როდესაც საზოგადოებრივ მაუწყებელთან მას მაუწყებელთან დაკავშირებით ცვლილებები ხორციელებოდა პარლამენტში, ჩვენ მაქსიმალურად დავიცავით პარიტეტები, შევინარჩუნეთ ის რაც იყო და ვცდილობდით, რომ თანმიმდევრულად გარდაქმნილიყო და ჩამდგარიყო საზოგადოებრივი მაუწყებელი საზოგადოების სამსახურში. ეხლა მე მგონი მცდელობაა რაღაც ძველი გუნდისგან, მე ასეთ წარმოდგენა მაქვს, თუმცა არ მინდა რომ ძალიან დიდი დასკვნები გავაკეთო.